მოგე საალმებით ჩემო მეგობრებო ტაროს არხის სტუმრებო ტაროს არხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და რაღაცნაირად მომინდა რომ შეყვარებულებისთვის გამიშალა ტარო და თქვენთვის აი გამამზადე კლიმტის ტარო შეყვარებულებისთვის დაარჩით ვიდეოს ბოლომდე ვისაც გაწუხებთ ეს თემა თუ როგორი იქნება თქვენი ურთიერთობა თქვენს პარტნიორთან დაკავშირებით რამდენად ხანგრძლივი იქნება ეს ურთიერთობა რამდენად სერიოზული იქნება ეს ურთიერთობა მოინდომებს თუ არა თქვენი პარტნიორი ასე ვთქვათ დაოჯახებას თქვენთან რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე თუ ეს გართობა მისთვის აბა ვნახოთ ამ ყველაფერზე პასუხი აქვს ტაროს თქვენთვის დაარჩით ვიდეოს ბოლომდე ვისაც აინტერესებს ამ ყველაფერზე პასუხები რამდენად სერიოზულად არის თქვენთან კონკრეტული პიროვნება რამდენად სერიოზულად არის ნახეთ აი ესეთი ტაროა ძალიან ლამაზი ძალიან ინფორმატიული თითოეული არკანი არის ისეთი მეტყველი ისეთი გუსტავ კლიმტის ნახატების მიხედვით არის შედგენილი ესე იგი პირველი შეკითხვა მოდით ვნახოთ როგორ გხედავთ თქვენ და მას თქვენ და მას რა არის ეს რა ურთიერთობა ვნახოთ აბა ნახოთ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება და სტისკენ აი ნახეთ ახლა ესე გავაკეთებ მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება და სტისკენ გამოუშვით თქვენი შეკითხვა კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით რამდენად სერიოზულია ეს ურთიერთობა რამდენად ერთგულია კონკრეტული პიროვნება რამდენად ფიქრობს სერიოზულად აი სულ თქვენთან ერთად ყოფნას ნახოთ ჩავახვიოთ ეს თქვენი შეკითხვა შიგნით და დავიწყოთ თქვენი ურთიერთობა მიმდინარეობს საჯარო გაშლა გარანტიას ვერ ვიძლევი რომ ახლა ზუსტად სიტყვა სიტყვით ახდება თქვენთან მიმართებაში რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა ეს ხო პერსონალური არ არის მაგრამ თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ვიზედაც ვისაც მიესადაგება ვის ცხოვრებასაც მიესადაგება თქვენ თვითონ მიხვდებით და პასუხით შესაბამისად ის იქნება თქვენი და ვნახოთ თქვენ და ის ხუთიანის მონეტები ამოვიდა აქ ამ ეტაპზე ცოტა იყოს კითხვის ნიშნებია ძალიან ბევრი თქვენს ურთიერთობაში ეხლავე უკვე ფიქრობთ რომ ვაი თუ ესე იყოს ვაი თუ ისე იყოს და საკუთარ თავს ეუნებით არა ეს ჩემთან არ გაჩერდება ეს ჩემთან დიდხანს არ იქნება რაღაცა გარკვეული პერიოდი იქნება ჩემთან მაგრამ მერე წავა საკუთარ თავთან აი ესეთი საუბრები გაქვთ რატომ იმიტომ რომ გრძნობთ რომ არ არის ის სიყვარული გესმით არ არის ის საფუძველი რაც საჭიროა ოჯახის შექმნისთვის რაც საჭიროა ორი ადამიანის სერიოზული ურთიერთობისთვის მოდით შევხედოთ ნახოთ აი თქვენი ფიქრები და თქვენი შიშები ასე გამოიყურებით თქვენ საკუთარ თავში დაურწმუნებელი კი თითქოს კარგი ურთიერთობა გაქვთ სარეცელიც გადასარევი სექსი სიყვარული ასე ვთქვათ ინტიმური საკითხი ინტიმური სფერო უმაღლეს დონეზე გაქვთ ასე ვთქვათ ხელოვნების დონეზე გაქვთ აყვანილი რაც მაგალითად მამაკაცზე ძალიან ისე მოქმედებს რაღაცა გარკვეული პერიოდი გარკვეული პერიოდი ძალიან შთამბეჭდავად მოქმედებს მაგრამ მერე და მერე ეს ყველაფერი ცვდება თუ არ არის ნამდვილი სიყვარული ჩემო კარგო ქალბატონებო ვნახოთ შემდეგ რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება ეხლა რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება ეხლა რა ვქნაკული რითი გაგიხაროთ შვიდიანის კვერთხები ჩანს შვიდიანის კვერთხი ამ პიროვნებას აქვს რაღაცა პრობლემები იცით გარდა იმისა რომ თქვენთან აქვს მოსაწესრიგებელი აი ეს საკითხი და მოსაგვარებელი ასე ვთქვათ სერიოზულად უდგება ნამდვილად ამ საკითხს აქვს კიდევ რაღაცა სხვა პრობლემებიც საკუთარ თავს ებრძვის ეს ადამიანი საკუთარ თავის რაღაცა სისუსტეებს ებრძვის იცით შვიდიანის კვერთხები ამოვიდა მაგრამ დაძლევს ამ პრობლემებს ვნახოთ კიდევ ვინ არის აქ ამოვიდა მონეტების დედოფალი მონეტების დედოფალი ეს თქვენ ხართ ცოტა ასე თუ ისე ფინანსები თქვენგან შემოდის ნახეთ
აბა ვნახოთ ერთი თქვენი სურვილი მონეტებთან დაკავშირებით. ხო, თქვენ უფრო კარგი შემოსავალი გაქვთ ვიდრე მას. მას უნდა ფინანსური შემოსავალი ქონდეს კარგი, მაგრამ ამისათვის ის არ დგავს შესაბამის ნაბიჯებს, მარტო არის დამკვირვებელი. მარტო რაღაცას ელოდება, როდის იქნება, როდის გადმოიყრება ციდან ფული. გესმით, რაღაცა მოლოდინის რეჟიმშია სულ. და იმისათვის, რომ რაღაცა საქმეს ეწიოს, ამდენს ვერც კი ფიქრობს, რომ ამისათვის საჭიროა აქტივობა, ნაბიჯების გადადგმა, მიდექი, მოდექი, შეაწუხე ხალხი, ხო, როგორც ის პერიოდებში რომ არის. მიდექი, მოდექი, შეაწუხე ხალხი. ესეთი რამე არ შეუძლია ამ ადამიანს. ეს არის ბუნებით შვიდი, წყნარი, გაწონასწორებული ადამიანი. მოკლედ, აი ასეთი სიტუაცია, ფინანსურად გიჭირთ. ფინანსური საკითხი აფუჭებს თქვენს ურთიერთობას. ეს ადამიანი რომ ყოფილიყო ფინანსურად ძლიერი, არც კი დაფიქრდებოდა, ისე შექმნიდა თქვენთან ოჯახს. აქშანს კიდევ თასების დედოფალი, ეს ალბათ სავარაუდოდ თქვენ ხართ. თქვენ და თქვენი სურვილი, რომ იყოს თქვენს გვერდით აი ეს ადამიანი. ანუ რაზე ვსაუბრობთ, ესე იგი, ორი ადამიანის ურთიერთობაზე. ურთიერთობა, რომელიც, ასე ვთქვათ, თავიდან დაიწყო ძალიან დიდი სიყვარულით, დიდი სექსუალური ტოლტოლვით, დიდი მუხტით, მაგრამ ეხლა ნელ-ნელა ორივე მხარე ამჩნევთ ისიც და თქვენც, რომ ნელ-ნელა ეს მუხტი მიდის და ამ დროს თქვენ იწყებთ უკვე იმაზე ფიქრს, რომ რამენაირად ეს რა მუხტიც დარჩა, აი ეს მუხტი გამოიყენოთ იმისათვის, რომ ეს პიროვნება იყოს თქვენთან, გესმით? და აბა ვნახოთ ერთი თქვენი მცდელობა, ერთი წამით. თქვენი მცდელობა. თქვენი მცდელობა. რას მოიგებთ აი ამ თქვენი მცდელობით? რამის თუ მიაღწევთ? ამოვიდა მე-17 არკანი. უფრო მეტი უნდა მოინდომოთ, იცით? აქ საჭიროა ქალური დიპლომატია. რაღაცა მიმართულებით, აბა დაფიქრდით, როგორ უნდა იმოქმედოთ ქალური დიპლომატია. თუნდაც ჩემი რჩევით გეტყოდით, რომ მოაკელით ალერსი ამ კონკრეტულ პიროვნებას, სწორედ ამ ალერსით დაატყვევეთ თავიდან, ხო ესეა? მოაკელით ეს ალერსი და უთხარით, რომ ეს შენ აღარ გექნება ჩემთან. თუ შენ არ გინდა ჩემს გვერდით ყოფნა, მაშინ კარგად იყავი, არც ალერსი იქნება, არც არეცელი. წადი და სხვა იპოვნე ჩემს მაგივრად. აი ასეთი დიპლომატიური მიდგომით შეიძლება, ეს არის ერთ-ერთი ხრიკი, ერთ-ერთი როიტყვიან, როგორ გითხრათ, ეშმაკობა, რომელსაც გირჩევთ თქვენ, რომ ეს ადამიანი რაღაცნაირად მიიმაგროთ, გვერდით შეინარჩუნოთ, ხო გესმით? აბა ვნახოთ, რამდენად არის შანსი, რომ ეს ადამიანი თქვენს გვერდით დამაგრდეს. თქვენ შეძლოთ მისი დაკავება თქვენს გვერდით. ვნახოთ, რამდენად არის შანსი აი ამ ასეთი მიდგომით. ეს არის კვერთხების მეფე. სხვათაშორის, აი ამ მამაკაცისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ინტიმური ურთიერთობა. კარგი, ასე ვთქვათ, ხელოვნებამდე ასული ინტიმური ურთიერთობა. ზოგი ქალი ამ საკითხში არის ოსტატი. როგორც ეტყობა, თქვენ ხართ ამ საკითხში ოსტატი, ქალბატონო, და გამოიყენეთ ეს თქვენი უნარები, თქვენი შარმი, თქვენი სექსუალობა, გამოიყენეთ. იმიტომ რომ მაგარი კაცია, მეფეა, კვერთხების მეფე, მამაკაცი, რომელიც აფასებს ხარისხს ქალში, დიპლომატიას, სიბრძნეს, სექსუალობას, გესმით? სილამაზეს, შარმს, ჭკუას, გონებას, ეს არის ეს კაცი და მისთვის არის ძვირფასი ასეთი ქალი. ასე რომ გამოიყენეთ თქვენი ყველანაირი აი ქალური ხრიკები, გამოიყენეთ და ეს მამაკაცი შეგრჩებათ თქვენ. ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ, რამდენიმე თვეში როგორ ხედავთ თქვენ ერთად?
რამდენიმე თვეში, როგორ ხედავთ თქვენ ერთად, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ იყოთ ერთად რამდენიმე თვეში? რამდენიმე თვეში, როგორ ხედავთ თქვენ ერთად? ფინანსური, თქვენ ერთად ჩანხართ რამდენიმე თვეში, მაგრამ ფინანსურად გიჭირთ. ფინანსური გაჭირვება გაქვთ, შემოკარგებო. აი ეს არის ეს საკითხია, რომელიც აფუჭებს თქვენ შორის ურთიერთობას. მაგრამ აქვე ძალიან კარგი, რომ გამოჩნდა ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა. მე მგონი ჩანს რაღაც ახალი სამსახური, ახალი ვარიანტები, ფინანსური შემოსავლის რაღაც ახალი წყაროები. ეს ძალიან გაახალისებს თქვენს ურთიერთობას და გაამყარებს. აი ესეთი ამბები ჩანს თქვენკენ. ანუ ესე იგი, გაიშალა გუსტავ კლიმტის ტარო ურთიერთობაზე, სადაც არის კითხვის ნიშნები, რომ დარჩება თუ არა კონკრეტული პიროვნება თქვენს გვერდით. წყალქვეშა დინებები, მისი ფიქრები, მისი ეჭვები, მისი საკუთარი თავის მიმართ აი რწმენა, რომ არა აქვს ადამიანს გესმით, რაღაცა შიშები, რომ დაუშვათ ოჯახი რო შექმნას თქვენთან, როგორ იქნება ფინანსურად, როგორ აუვამ ყველაფერს. ოჯახის შექმნა ხო დაკავშირებულია რაღაც გარკვეულ პასუხისგებლობებთან, ხო ესე არა? ამიტომ ეს ადამიანი არ არის უპასუხესგებლო, არც შეკპირდებათ ტყუილად. თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ მისთვის, როგორც ქალი, როგორც სექსუალური პარტნიორი, ძალიან ძვირფასი. და ამიტომ ამ ადამიანს არ უნდა თქვენგან გასვლა. ერთადერთი მიზეზი, რაც მას უფუჭებს გუნება განწყობას, ეს არის ფინანსური მდგომარეობა. და ესეც იქნება. უნდა მოითპინოთ ოღონდაც, ცოტა ხანს უნდა გაუძლოთ, სადაც სიყვარულია, იქ ყველაფერს შეძლებს ადამიანი, ყველაფერს გადაგორებას, ასე ვთქვათ, და ყველაფრის მოთპინებას. აი ღვთისშეწევნად ჩანს, ღმერთი გეხმარებათ, სამყარო გეხმარებათ და ამაზე მეტი რა გინდათ, შემოკარგო, როცა სამყარო ასე ახლოს არის თქვენთან და გეხმარებათ ფინანსურად. გამოჩნდება რაღაცა გზები, აუცილებლად ჩანს რაღაც ახალი სამსახური, ახალი შემოსავალი, რაღაცა შენაკადები, აი რაღაც არხები იხსნება შემოსავლის, ფინანსური არხები. ასე რომ, ნუ რაფრის ნუ გეშინიათ, არ ინერვიულოთ. თქვენ უბრალოდ იმაზე იზრუნეთ, რომ ეს პიროვნება შეინარჩუნოთ. აი ეს გააკეთეთ, თქვენი დიპლომატიური, ქალური, ასე თუ გინდათ ხრიკები დაარქვით, რაც გინდათ ის დაარქვით. შარმით, ქალური, შარმით, ქალური ჭკუაკონებით. აი ესე. და იყავით მაგარი ქალი. დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577383. ვიმეორებ 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და აქვე შეგახსენებთ, რომ ცირეოდენი ცვლილება იქნება პერსონალურად ტაროს გაშლის ფორმატში. ადრე თუ აი ესე ვსაუბრობდით მე და ჩემი შემკითხველი საათობით, ზოგჯერ 2 საათიც ვუსმენდი ასე შემკითხველს და ის ტიროდა და ვიშვიშებდა და მე კიდევ ვუსმენდი მას პრობლემებს, ასე აღარ იქნება, ასე დროის უაზროდ გაფლანგვა აღარ იქნება. თქვენ გამოგზავნით შეკითხვებს კონკრეტულ თემას, კონკრეტულ საკითხს, გამოგზავნით შეკითხვებს, ჩაგიწერთ ვიდეო ფაილს, გაგიშლით ტაროს და ჩავწერ ვიდეოს, აი როგორც ეხლა ვწერ მე ვიდეოს. ასე ჩაგიწერთ ვიდეოს და გადმოგიგზავნით WhatsApp-ზე რამდენიმე ფაილად. შეიძლება ეს აუდიო ფაილი იყოს, შეიძლება ეს იყოს ვიდეო ფაილი, ხანდახან ჩაგეკითხებით კიდევაც და უნდა გამცეთ პასუხი გარკვეულ შეკითხვებზე, იმისათვის რომ ზუსტი ინფორმაცია მივიღოთ. აი ესეთი ცვლილება იქნება პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ზოგს ასეთი რამე აწყობს კიდევაც, იმიტომ რომ მეუბნებიან, ჩავიწერ ქალბატონო თუ შეიძლება, რასაც მეტყვით. ეხლა ჩაწერა აღარ იქნება საჭირო, ეხლა მე თვითონ ჩაგიწერთ ვიდეო ფაილს და ისე გადმოგიგზავნით. აი ესეთი ტექნიკა შევიმუშავე, ასე ვთქვათ, გეგმა, რომ ესეთი იყოს პერსონალურად ტაროს გაშლა. მომწერეთ, რამდენად მოგწონთ აი ეს ჩემი აზრი, ეს ჩემი ახალი ტაქტიკა, ასე ვთქვათ, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლასთან დაკავშირებით. რამდენად კმაყოფილი იქნებით. ხო, მოკლედ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.